პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ეთნიკური უმცირესობებისთვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე იმსჯელეს. Შეხვედრა ახალციხის ციხის საკონფერენციო დარბაზში ორგანიზაციის ნიდერლანდების ინსტიტუტი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის ორგანიზებით გაიმართა. თემატურ დისკუსიაზე კვლევის შედეგებიც განიხილეს, სადაც აღნიშნულია, რომ არაქართულენოვანი მოსახლეობის დიდი ნაწილი ინფორმაციას რუსული მედია საშუალებებიდან იღებს, რის გამოც მათ საქართველოში არსებული სიტუაციის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ და მოსახლეობის ეს ნაწილი ადვილად ექცევა რუსული გავლენის ქვეშ. შეხვედრაზე რვა პოლიტიკური პარტიის და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები იყვნენ მიწვეული. დისკუსიის მონაწილეებმა კვლევის შედეგებს საგანგაშო უწოდეს და გამოსავლის გზებზე იმსჯელეს. დისკუსია პროექტის ეროვნული უმცირესობების ჩართულობის გაძლიერება საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ფარგლებში გაიმართა. ეთნიკური უმცირესობების 53% არ უყურებს ნაციონალურ ქართულ არხებს, ახლა გასაგებია ენა არისმით. პრობლემა არის სერიოზული, იმიტომ რომ ძირითადად უყურებენ რუსულ არხებს. ამას უნდა ხელი შეუწყოს სახელმწიფომ, იმიტომ რომ მაგალითად კომერციულ ტელევიზიებს ამას ვერ დაავალდებულებს. შეიძლება შეიქმნას მედიის განვითარების ფონდი, დახმარების ფონდი უფრო სწორედ და დაეხმაროს რეგიონულ მედიას, რომ აი სტაბილურობა და მდგრადობა შეინარჩუნოს მედია. კვლევაში ისიც იქნა წარმოდგენილი, რომ რეგიონალური მაუწყებლების მიმართ 80-90% უფრო მაღალია მოთხოვნა ყურადობისა, ვიდრე ეროვნული მაუწყებლების მიმართ. ეს ერთგვარი პარადოქსია და მეორე მხრივ ფაქტია. ამიტომ ცენტრალურმა ბიუჯეტმა, ცენტრალურმა ხელისუფლებამ პირველ რიგში განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა უნდა დაუთმოს რეგიონალური ტელევიზიებისთვის მხარდაჭერას. ის რომ ეროვნული უმცირესობები ჯერ ინტეგრირება ჯერ კიდევ ვერ მოხდა ქვეყანაში უმრავლესობასთან, ისინი ჯერ კიდევ ვერ გწდობენ თავს სრულფასოვან მოქალაქეებად. ერთ-ერთი ამის მიზეზი არის მათი არაინფორმირებულობა, სხვადასხვა მიზეზებთან ერთად. ამიტომ მათ უნდა იცოდნენ რა ხდება მათ სახელმწიფოში, უნდა მიეწოდებოდეთ სრულფასოვნად ამაზე ინფორმაცია და ისინი არ უნდა უყურებდნენ სხვა ქვეყნის ტელევიზიებს და იქიდან არ უნდა იღებდნენ ინფორმაციას.